დაავანთო სინათლე, მაგრამ ქრისტე რო ჩამოთვლი, მაგრამ შეიძლება აი თუ თელი ოთახები გადაგვეწვა და დავშე პიდენო. ეხა დასაბანიო და შეიძლება რა ბანში იმდენი წყალი ჩამოთვლი პირვა შეიძლება. დამპალიან თელი აბანი. ხანძრი შედეგად ქვერა დაგიზიანდათ. აგე ეს ოთახი, ეს ოთახი და ეს ოთახი. კუხნა აბანო ყოლაფერი. ყოლაფერი გამიო, და გამიწვა. ანუ დავაკეთე რემონტი იმ ოთახში და სულ ყოლაფერი ჩამოვიწვი.